საქართველოს თავდაცვის მინისტრთან თინა ხიდაშელთან განვაგრძობთ საუბარს. ქალბატონ თინა, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენ გადაცემის სტუმარი. მადლობა თამარ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. თქვენს გილოცავთ, ქალბატონ თინა, თქვენ დღეს ჩვენ დღის ეთერში უკვე ისაუბრეთ ამ თემაზე, თუმცა ამ საკითხის მნიშვნელობინა გამომდინარე, ჩვენ ბუნებრივია გვერდს ვერ აულიდით ამ თემას. თქვენ თქვით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე და მას აქვს რამდენიმე დატვირთვა, ერთი პროფესიული, სტრატეგიული და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლური. მინდა რომ კიდევ ერთხელ ისაუბროთ ამ დღის მნიშვნელობაზე, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ მოსკოვის მხრიდან სულ უფრო ხშირად ისმის ბოლო პერიოდშიც ესეთი მუქარი შემცველი რიტორიკა. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, დიდი მადლობა პირველ რიგში საზოგადოებრივ მაუწყებელს, აბსოლუტურად გულწრფელად მიიღეთ ჩემგან პირადად ეს მადლობა, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში ამ ხელა ყურადღება დაუთმეთ ამ ნამდვილად მნიშვნელოვან საკითხს. დიახ, მე გიდასტურებთ, რაც დღეს ვთქვი ეთერში, რომ ასეთი ტიპის სწავლებებს აქვს ძალიან ბევრნაირი დატვირთვა, აქვს პროფესიული დატვირთვა ჩვენი სამხედროებისთვის, ვინაიდან მათ შესაძლებლობა ეძლევათ თავის თანამებრძოლებთან ერთად ერთად ივარჯიშონ. ქართველი, ამერიკელი და ბრიტანელი სამხედროები სხვადასხვა განათლებით მოდიან, სხვადასხვა შესაძლებლობებთან ვარჯიშებით მოდიან, სხვადასხვა გამოცდილებით მოდიან, მაგრამ ისინი ერთად იბრძვიან ავღანეთში, ერთად იბრძოდნენ ერაყში, მათ მოუწევთ ძალიან ბევრჯერ ერთად დგომა ერთმანეთის მხარდასაჭერად და გასაძლიერებლად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი შეერღებული ძალების, ნატოს ძალებთან თავსებადობის გაზრდისთვის სწორედ ასეთი სწავლებები. ამას აქვს სიმბოლური მნიშვნელობა, იმიტომ რომ როდესაც ერთმანეთის გვერდიგვერდ 1200 სამხედრო მოსამსახურე დგას, როდესაც ქართულ მიწაზე ამერიკული სამხედრო ტექნიკა დგას ყველაზე უფრო თანამედროვე, როდესაც ქართულიცა იფარება ამერიკელი სამხედროებით, ამას აქვს ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვა. ეს ადასტურებს იმ პარტნიორობას, ეს ამყარებს რწმენას ჩვენი თანამშრომლობის და ამ თანამშრომლობის გარდაუვალობის და შეუქცევადობის, რასაც ასე ძალიან ებრძვის ჩვენი მოწინააღმდეგე და რისკენაც ასე მიისწრაფის ქართული საზოგადოება. ქალბატონ თინა, სწორედ აი ამ საფრთხებზე მინდა კითხოთ. ყოველთვის აღიზიანებს ხოლმე მოსკოვს აი ამგვარი აქტივობები მეზობელ ქვეყნებში. ხომ არ არის შესაძლებელი, რომ რაიმე პროვოკაციას ველოდოთ? არა, მე არ ველოდები არანაირ პროვოკაციებს. ეს არის სტანდარტული მდგომარეობა, როდესაც საქართველო წარმატებას აღწევს, როდესაც საქართველოში რაღაც ძალიან კარგი ხდება, არაგვიანებს ხოლმე მოსკოვის განცხადებები კრემლში და მოსკოვის განცხადებები საქართველოში. სამწუხაროდ ამ რიტორიკაში და ჩემთვის ეს გაცილებით უფრო სამწუხარო არის, ვიდრე ის რა განცხადებებს ვისმენთ ჩვენ კრემლიდან, ამ რიტორიკაში აქტიურად და ქმედითად არიან ჩართულები საქართველოშიც. თუმცა ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის განაცხადი, რომელიც ქართულ სახელმწიფოს გაკეთებული აქვს უკვე ძალიან დიდი ხანია. ჩვენ წელს 25 წელს ვზეიმობთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის და ამ 25 წლის განმავლობაში, ისევე როგორც მანამდე მრავალი საუკუნის განმავლობაში, საქართველო იბრძოდა, ქართველები იღუპებოდნენ, ქართველები იმარჯვებდნენ სწორედ ევროკავშირის და ნატოს დროშებით ხელში, სიმბოლურად რომ ვთქვათ, ანუ იბრძოდნენ, იღუპებოდნენ და იმარჯვებდნენ ამ არჩევანისთვის. ეს არის არჩევანი, რომელიც ეფუძნება მრავალი თაობის ოცნებას, ამიტომ მას ვერავინ ვერ დაუპირისპირდება. საქართველო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელიც დამოუკიდებლად თავად იღებს გადაწყვეტილებებს საკუთარი მომავლის შესახებ. ეს შეიძლება ვიღაცას მოწონს, შეიძლება ვიღაცას არ მოწონს, ვისაც არ მოწონს, ის მოქმედებს, ვისაც მოსწონს, ისიც მოქმედებს და ჩვენ აი ამ ჭიდილში საბოლოო ჯამში მე დარწმუნებული ვარ, რომ გამარჯვებულები უფრო ძლიერი სახელმწიფოთი უყურებთ მომავალს. მე სხვა ათებებზეც მინდა რომ კითხოთ, მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით ბევრი კითხვა დაგროვდა თქვენთან. სწორედ აი ამ წრწნების გამო დაიწყო, როგორც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელთა, თქვენ არ იყავით თბილისში და ამიტომ რაღაცა პასუხები საზოგადოებამ ვერ მოისმინა გუშინ, თუმცა დღეს უკვე გააკეთეთ განცხადებები, მაგრამ ჩვენ მაყურებელს კიდევ ერთხელ რომ შევთავაზოთ თქვენი აი ესეთი ვრცელი ინტერვიუ. თამას მეჭიაურთან დაპირისპირება რესპუბლიკელების კონკრეტულად აი ეს ბოლო განცხადებები დაიწყო სწორედ აი ამ წრწნების გამო. თქვენმა პარტიამ უკვე გააკეთა განმარტებები ამ დეპუტატთან დაკავშირებით, თუმცა მე მინდა რომ ჩაგეკითხოთ, ასე ვთქვათ, და გკითხოთ, რომ თქვენი თანაპარტიელების განცხადებები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელდასმულია თამას მეჭიაური და მათ ჰქონდათ ასევე კითხვები და ითხოვდნენ, რომ ივანიშვილს დაეფიქსირებინა საკუთარი პოზიცია. ხომ არ თვლით, რომ თამას მეჭიაური მარტო არ არის ამ განცხადებებში და ის გარკვეულწილად ქართული ოცნების პოზიციას აღმოვანებს?
Բերի նացիլիս գաշետքեր, ոտ կոյնի շագիտխապիր, որ գշիմ է արդուլիրոմ այս արիս ապիրիս պիրեբա ամադամիան սադա ռեսպուլիկելով շորիս, անամադամիան սադա տավդացույս մինիստ շորիս, այս էսի արարիս սաբետնի էրոտ, այս ծալիան սամծոխարը իկնեմոտով, տրագետիա իկնեմոտով, այս ռամ էս է խոպիլիղով, այս ադամիանի ու պիրիսպիր դեպա խվելապերս ազես տկաս կարտուլիս ախանցիպով, դա շեսավամիսատ էս արիս դապիրիսպիրեպա մաս սինեբա պասուխեպիս կացենմաս, իմիտ ամրով մի սամասու բրավոտ արիմ սախորեպս դա ամի սաճերվեպաս նամդուլոտ վերջնով ման մի իղո բևրի պասուխի ուգ է, մի իղո պասուխի Սագութարի պարտիս մամովալի տավջդոմարիսգան, Հանիշույլիս պոզուցիս գախմորեբա, այս արձեր ծարուտ կոմս, մե արանայրիք իտխոբի արմակս վիզնայիվանի շուլթան դակավշիրովիտ, ամասուամով ծալսախատ դա խազգասմիտ, խոյլա մոմինտրշիր, ոտեսաց ամոտխիտլիս գանմալովաշիր, ոտեսաց արձերտի շեկիտխո բիզնեյվանի շուլթան մի մարդեպաշի, միս արջավանդան մի մարդեպաշի, նատոս էվրոկավշիրիս, Սակարտովոս էվրոատլանդիկուրի կուրսիս մի մարդ մեր ես արջավանի վիցի, դա մերով թավդացույս Հեսպուլիկ էլ է բիրոնի խում եմ կոալիցիս պիրվելի պոլիտիկուրի ձալա, ես ամիս դադաստորը բա ես բիզինայիվանի շուլիս արջավանի իղո, դա չեմ է ազրիտ հակրայիմ է էչ ոբիտակ իտխոբի առարսևովս, թուքիվին Հոպիլի պրեմիերիս արջևանի, կմեդեպեպշի գամոխատուլի, սակմիտ դամտքիցևուլի, ամձլևիս գանմալուբաշի, դա մեզ ուստատ վիցիրով մի կիտխոբի առարդ։ Այդ իսիտի գանցխադեպեպին գալուսերոտ գոգիտ հոպածիս ռեպլիկեպից միսի գամոսուլեպի բոլու պերիոչի, ադրից պրոբլեմմա իղո թու դղիս դատգա, դղիս ես հիկշիր, ատոմ գաղաքտի ուրդա, այսետի կանցխադեպեպի էրտմայնտիս մի խոլեպի։ Հես սարջան ու կամպանիա իմ դինարևուս կոխանաշի, կոխանաշի, կոմպրոմիսեց ավիդնեն սախենցիպոս մի էր ոզդախութը ծլիս կանալովաշի կամոցխադեպուլի ստրատեգի ուլի ամոցաննեպիս դա ստրատեգի ուլի կուրսիս տինաղովդեգացքի ես մատի արջևանի է, մատի կատասացխոտի է, դղես դա խոալ կարտոլի խոլխիս կատասացխոտի իկնեբա ակցենց կա ակետեպս ադամիանը բզերոմլովիսկի դվերտխալու ամբով, Մզադարյան չատգնեն սավոկուպացիո ձալի սավսախուրշի, Մզադարյան էրդի երձե իսավոբրոն զուստատը կաղխմովան, զուստատի սազրեմի պոզիցիևի, պրետենզիևի, ռոմելի Իսմ իս
აქტუალური არ არის ეს კითხვა აქტუალური მედიას აინტერესებს ხო გასაგებია მედიას შეიძლება ყოველდილით ერთი და იგივე სიზმარი ნახოს მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ ყოველდილით ერთი და იგივე თემაზე ვილაპარაკოთ კითხვა აქტუალური მაშინ არის როდესაც მას აქვს საფუძველი ამ კითხვას საფუძველი არ აქვს მე მყავს ერთი უფროსი საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Მან დღესაც, ისევე როგორც რამდენიმე კვირის წინ მედიასთან შეხვედრის დროს და კიდევ მანამდეც ერთმნიშვნელოვანი და ცალსახა განცხადებები აკეთა. კითხვები აქტუალური ხდება მაშინ, როდესაც ჩნდება საფუძველი ვივარაუდოთ, რომ ამ შემთხვევაში მთავრობის მეთაური აპირებს მინისტრების გაშვებას, ან მინისტრები ამბობენ, რომ აპირებენ წასვლას. ჩვენ ვამბობთ, რომ არც არ აპირებს წასვლას, პრემიერი აცხადებს, რომ მთავრობის შეცვლას არ გეგმავს და ცალსახად ამბობს, რომ რესპუბლიკური მინისტრების გაშვებას არ გეგმავს. ეხლა რა უქნა, თქვენ რამდენჯერაც მკითხავთ ამას, მე უნდა თავის მართლების პოზაში ვიდგე და აბსურდული განცხადებები ვაკეთო აბსურდის შესახებ. ამიტომ გავიგე, რომ ქართული მედიის მნიშვნელოვანი ნაწილი დღეს საერთოდ ისეთ კითხვებს მისაუბრდნენ, რომ აი ჭორაობის აბსოლუტურად უკიდურეს ფორმატშია გადასული. მაგრამ ნამდვილად არ თვლის საჭიროთ რომ ყოველ ჯერზე ამ ჭორაობის თანამონაწილე ვიყო. არა, თავის მართლებას არ გთხოვთ, უბრალოდ ეს კითხვები ისმოდა ქართული პირები აკეთებდნენ განცხადებას და ამ კითხვებს არ აქვს საფუძველი, ამ კითხვებს არ აქვს საფუძველი, ამიტომ როდესაც ამ კითხვებზე გაიცა თავის დროზე პასუხი, როდესაც გაკეთდა განცხადება პრემიერის და პარლამენტის თავმჯდომარის მიერ ერთობლივად, რომ ჩვენ ჩებოდით უმრავლესობაში, მაგრამ ცალკე ვაპირებდით არჩევნებში მონაწილეობას, მაშინ ეს კითხვა იყო ლეგიტიმური, კითხვაზე გაიცა პასუხი, ჩემი აზრით თემა დახურულია. გასაგებია. ქალბატონჩინა, თქვენი უახლოესი გეგმები როგორია? მაგალითად, აი ვარშავის ამიტან დაკავშირებით, თქვენ ადრესკეთ რომ მიემზადებით. ჩემი უახლოესი გეგმები ძალიან მარტივია, ჩვენ ვემზადებოდით ნობელ პარტნერისთვის, დღეს ის დავიწყეთ, თუმცა შემდეგი ორი კვირის განმავლობაში ძალიან ძიმე გრაფიკი გვაქვს. შემდეგ 26 მაისია, რომელიცაც ასევე ემზადებით და ყოველდღიურ რეპეტიციების რეჟიმში ვართ. მე პრაქტიკულად თვითფრინავიდან ჩამოუსმო მდგომარეობაში ვარ, სულ ორი თითო 2-3 დღით ვიქნები საქართველოში. და შემდეგ არის ვარშავის სამიტი. ეს არის ჩემი უახლოესი გეგმები, რომლისთვისაც 24 საათის განმავლობაში ვმუშაობ. ამის შემდეგ ვნახოთ, მედია არ დარჩება განზე და თქვენ გაიგებთ ყველაფერს გამგეგმების თაობაზე. გასაგებია, ქალბატონჩინა, პრეზიდენტის განცხადებასთან დაკავშირებით მინდა რომ მკითხოთ. დღეს თქვენ იდექით მასთან ერთად დღევანდელ ღონისძიებაზე ვაზიანში, როგორ შეაფასებთ მის გულშინდელ განცხადებას? მე არ ვაპირებ პრეზიდენტის განცხადების შეფასებას, არ მიმაჩნია საჭიროთ ამაზე კომენტარის გაკეთება. ჩემი აზრით, ძაღლ რასაც ვამბობდი, იგივე შემიძლია აქაც თქვა, რომ ყველაფერი ზედაპირზედებს და საზოგადოებამ თავად გააკეთოს დასკვნები. დიდი მადლობა, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი პასუხობდა მოამბის კითხვებს პირდაპირ ეთერში.